გვერამდენიმეთ წელი იყო გასული და თავისუფალ უნივერსიტეტი აჩვენებდა ყოველ წელს ყველაზე საუკეთესო შედეგს მიღებაში სტუდენტების. მეორე მხრივ სახელმწიფო უმაღლესებიდან, თბილისში არსებული სახელმწიფო უმაღლესებიდან აგრარული უნივერსიტეტი სამწუხარო დაჩვენებდა ყველაზე ცუდ შედეგს. და თავრობაში გაჩნდა იდეა, რომ ხომ არ შეიძლება აქ აი ამ ორი რაღაცის გაერთიანება ისე, რომ ვთქვათ, მივიღოთ კარგი შედეგი. ანუ ხომ არ შეიძლება, რომ ყველაზე უფრო წარმატებულ მომავალს მასწავლებელმა გარდაქმნას იმ მომენტის, სადაც ყველაზე უფრო წარუმატებელი, მართალია დიდი ისტორიის მქონე და დიდი გამოცდილების მქონე უმაღლესი სასწავლებელი და ეს იდეა აი ამის შედეგად შეიქმნა. Da, nu mi-am gândit ro, că am artlat media, nu te-ro, că nu credeam într-o zelen gaiza la studente bizdone, gaiza da interese, gaiza da concursi. Că nu știu cum e zilier tehnologiilor bazas, romeni să șule mucțems, ne bismir martule bis, studenți mi-am set, tăi nu mi-a ცოდნის მოდმა 2 წლის განმავლობაში 17 მილიონზე მეტი ინვესტიცია განახორციელა აგრარულ უნივერსიტეტში. შედეგად შეიქმნა თანამედროვე საუნივერსიტეტო ინფრასტრუქტურა. ინვესტიციის მოცულობა მნიშვნელოვნად აღემატება მთავრობასთან ხელშეკრულებით ნაგის ვალდებულებას 8 მილიონის ინვესტირების შესახებ. ინვესტირება გრძელდება. ნებისმიერი მკვლევარისთვის ახალგაზრდისთვის, რომელიც ჩამოვა ჩვენთან, უნდა იყოს საშური იმ ინფრასტრუქტურის ნახვა, რომელიც აქ იქნება. 12 მილიონზე მეტი დაიხარჯა საუნივერსიტეტო ინფრასტრუქტურის შენობა ნაგებობის რეაბილიტაციაში. შედეგად შეიქმნა ფაქტობრივად საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი საუნივერსიტეტო გარემო. მახსოვს 127 აუდიტორია, რომელშიც მიტარდებოდა ლექცია და კარები იყო ყოველთვის მიყუდებული და თუ დაგაგვიანდებოდა, ანუ უკრიდან კარებს თუ მიყუდებდი, ვეღარ შეხვდები შიგნით. 2 მილიონზე მეტი დაიხარჯა თანამედროვე ლაბორატორიული აღჭურვილობის შესაძენად და დღესდღეობით მოქმედებს 47 სამეცნიერო თუ სასწავლო ლაბორატორია. ან ბავშვობიდან მაინტერესებდა ბუნებისმეტყველება. პირველივე კურსზე მუშაობ მოლეკულური ბიოლოგიის ლაბორატორიაში, გამოცდილ მეცნიერებთან ერთად რეალურ კვლევას ვატარებ. 3 მილიონზე მეტი დაიხარჯა სამეცნიერო პროექტებში, 80-მდე პროექტი დაფინანსდა, სადაც დღეს 250-მდე ქართველი მეცნიერი მუშაობს. ამან საშუალება მოგცა, რომ გაგვეზარდა მეცნიერების ხელფასები, ჩამოგვიყვანა ქართველი მეცნიერები უცხოეთიდან, დაგვებრუნებინა ისინი საქართველოში და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, სინქრონიზაცია მომხდარიყო სამეცნიერო და სასწავლო საქმიანობისათვის. მე სანამ აგრარულ უნივერსიტეტში ჩამოვიდოდი სამუშაოდ, მუშაობდი ვაშინგტონის უნივერსიტეტში. 2012 მარტში ჩამოვედი იაპონიიდან. სტუდენტების ინტერესი სწავლისადმი, მეცნიერებისადმი, რომლებიც დღეს არიან, მნიშვნელოვნად შეიცვალა. დღემდე მსოფლიოს მეცნიერთა საზოგადოებას ჰქონდა დასეკვენირებული და გაშიფრული შესწავლილი მხოლოდ ერთადერთი ლაზის კულტურული ჯიში, სრული გენომი. ეს არის ფრანგული პინო ნუარი და დღეს ჩვენ შეგვიძლია ძალიან თამამად ვიამაყოთ, რომ ფრანგულ პინო ნუარს დაემატა 4 ქართული ლაზის კულტურული ჯიში. ესენი არის რქაწითელის, საფერავის, მესხური მწვანესა და ჩხავერის სრული გენომი. მსოფლიოში სწორთა კოგნიტური ფუნქციების შესაძლოა განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, ორი მიმართულება: ნორმალური პირობებში ტვინის მუშაობა და რაიმე პათოლოგიების დროს. მუშაობ ნანოტექნოლოგიების მიმართულებით, ნაწილაკები, როგორც წამლის მიწოდების სისტემები. შეიქმნა სავეტერინარო მედიცინის ინსტიტუტი. ამჟამად ფუნქციონირებს მრავალი ლაბორატორია, როგორიც არის ზონოზების ლაბორატორია, მიკრობიოლოგიის, მოლეკულური ბიოლოგიის და იმუნოლოგიის ლაბორატორია. შექმნილია პათოლოგოანატომიური და ჰისტოლოგიის ცენტრი. ჩატარდა პირველად ოლიმპიადა ნიადაგცოდნეობაში. ჩვენ სტუდენტებს შორის და არა მარტო ჩვენი უნივერსიტეტის, არამედ საქართველოს სხვა უნივერსიტეტების სტუდენტებს შორის ძალიან პოპულარულია საველე სკოლა. შეიქმნა თანამედროვე გენბანკი, რომლის მთავარი ამოცანა არის მინდვრის და ბოსტნეული კულტურების ძველი ჯიშების დაცვა. ცოდნის მოდი შექმნით 2007 წელს. შექმნი მე. ჩემი იდეა იყო, რომ ამ ფონდის მეშვეობით მომხდარიყო საქართველოში განათლებისა და მეცნიერების განვითარება. რატომ შექმნით ფონდის სახით?
იმიტომ რომ ვინდენდეს არის არამოგებიანი იურიდიული პირი, შეიძლება ცოლისპოზი ჩადო ფული, მაგრამ არ შეიძლება ცოლისპოზიდან ამოიღო ფული. საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხა არის ჩადებული დღეს ცოლის ფონდში, ეს თანხა თავად 80 მილიონ ლარს აღწევს. გარდა ამისა, 2013 წელს 1.2 მილიონ ლარით დაფინანსდა სტუდენტების სწავლება და გაიცა სტუდენტური გრანტები. მე გამიმარჯვე აგრარული უნივერსიტეტის კონკურსში ედისონის ლიგაში და აქედან მე ავიღე დაფინანსება ინჟინერიის ფაკულტეტზე. We're building a world-class university here. We're not competing with Harvard, but we do want to be recognized as good a university as there is in this part of the world. And to do that, you have to be connected globally. Science is a global enterprise, and so we're working very hard to develop partnerships with particularly American universities. როდესაც აგრარულ უნივერსიტეტს ავტორიზაციის პრობლემები შეექმნა, პირველი ჩვენი რეაქცია ის იყო, რომ გაგვეცინა, არ დავიჯერეთ საერთოდ და მეერე რომ დავწუნდით, რომ ეს ნამდვილად ესე მოხდა, ჩვენ ყველანაირად გვერდით დაუდგეთ ჩვენ უნივერსიტეტს. უკვე იგრძნობა ის, რომ ყველა სადაც მივდივართ ნებისმიერ კომპანიაში, ეს იქნება სტაჟირება თუ დასაქმება, ყველგან უკვე ანუ სახელი არის უკვე უნივერსიტეტის, რომ მე აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტი ვარ, როცა ამბობ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ხარ კარგი უნივერსიტეტის სტუდენტი.